მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით არხზე ვიდეო ლესონს. მე ვარ მიშო და დღევანდელი ვიდეოთი მე მინდა ჩემი და ჩემი მეგობრის საერთო გეიმინგ არხზე არსებული კონკურსის გამარჯვებული გამოვავლინო. ვინც იცით, ისედაც გეცოდინებათ ეს ინფორმაცია, მაგრამ ვინც არ იცით და პირველად ხედავთ მსგავს ინფორმაციას ჩემს არხზე, მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ მე და ჩემს მეგობარს გვაქვს საერთო გეიმინგ არხი, რომლის სახელწოდებაც არის Magnitomanía Games. ამ არხზე რეგულარულად იდება ვიდეოები სხვადასხვა სახის და სხვადასხვა ჟანრის კომპიუტერული თამაშებიდან და ამავდროულად ყოველთვიურად მე და ჩემი მეგობარი ვატარებთ კონკურსს. ამ კონკურსში მონაწილეობის მიღება შეუძლია ნებისმიერ მსურველს, მთავარია რომ დაიცვას წესები, რომელიც ჩამოწერილია აბსოლუტურად ყველა კონკურსის პირობებში. შემდგომ კი უბრალოდ ვახდენ ერთი თვის ვადის ამოწურვის შემდგომ გამარჯვებულის გამოვლენას. დღეს სწორედ ეს დღეა, მოდი ვნახოთ ვინ გახდება უშუალოდ დღევანდელი კონკურსის გამარჯვებული. წესები და პირობები, რომელზეც გესაუბრეთ, აი აქ ჩამოწერილია მეგობრებო, რაც არის საჭირო, რომ იყოს აუცილებლად დაცული იმისათვის, რომ თქვენ შეძლოთ სამართლიანად გამარჯვება და შემდგომ უკვე პრიზის მიღება. დღევანდელი ჩვენი, ასე ვთქვათ, გათამაშების პრიზი არის Resident Evil 7 Biohazard, ერთ-ერთი შესანიშნავი თამაში ზომბი თემატიკაზე. დავიწყოთ გამარჯვებულის გამოვლენა. აქ გვჭირდება მხოლოდ და მხოლოდ ერთი გამარჯვებული. არანაირი დამატებითი პირობები არ გვჭირდება და დამატებითი ფილტრები და შემდგომ უბრალოდ ვაწვევთ start picking. და ველოდებით რამოდენიმე წამი, რათა ამ შესანიშნავმა პროგრამამ ავტომატურად რენდომ სახით აარჩიოს ერთ-ერთი გამარჯვებული. და გამარჯვებული გახდა Coding World-ი. ეს არის გიორგის არხი, მეგობრებო. ვულოცავ მას გამარჯვებას. აუცილებლად დავუწერ ეხლა მე კომენტარებში მას, რომ გამოვიდეს კონტაქტზე, შემდგომ მოხდება ყველა წესებისა და პირობების შემოწმება და თუ გიორგის ყველა წესი და პირობა აქვს დაცული, აუცილებლად გადაეცემა მას პრიზი. წინააღმდეგ შემთხვევაში მოხდება უბრალოდ პრიზის ხელახლა გადათამაშება. ეხლა კი დაველოდოთ თუ როდის გამოვა გიორგი ჩემთან კონტაქტზე. მეგობრებო, გიორგიმ ნახა ჩემი კომენტარი პოსტზე, სადაც მოხდა, ასე ვთქვათ, გამარჯვებულის გამოვლენა და გამოვიდა კონტაქტზე, მომწერა Facebook-ზე. ვნახოთ ეხლა აქვს თუ არა მას ყველა წესი შესრულებული. აი პირდაპირ მომწერა უკვე ID და პაროლი. დავიწყოთ უშუალოდ შემოწმება. ეხლავე დავაკოპიროთ პირველ რიგში ID. ამის შემდეგ პაროლი და ვნახოთ აქვს თუ არა გიორგის ყველა ის წესი შესრულებული, რაც საჭიროა კონკურსში მონაწილეობისათვის და სამართლიანად გამარჯვებისათვის. ესეც ასე. პირდაპირ გახსნილი აქვს უკვე ის ვიდეო, მეგობრებო ვიდეო დალაიქებულია, არხი გამოწერილია და კომენტარიც რა თქმა უნდა არის. წესები კი შემდეგია, როგორც იცით მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, დაწერეთ კომენტარი. ყველაფერი გიორგის შესრულებული აქვს 100% წარმატებით, რის შედეგადაც მას შეუძლია ეს პრიზი, კუთვნილი პრიზი დამსახურებულად მიიღოს. აქედან გამომდინარე. ვაძლევთ მას გასაღებს, მეგობრებო. შემდეგ ვაკოპირებთ ამ გასაღებს და პირდაპირ Steam-ის პლატფორმაზე ვახდენთ მის აქტივაციას. ესეც ასე. და გიორგიმ ბიბლიოთეკაში ეხლა მიიღო სრულიად ახალი თამაში, რომელიც მას ეკუთვნოდა. ვინაიდან რადგანაც აბსოლუტურად ყველა პირობა, რომელიც მას ჰქონდა, მეგობრებო, შესასრულებელი იყო პატიოსნად დაცული. აქედან გამომდინარე, მე არანაირი შანსი არ მქონდა, რომ არ გადამეცა მისთვის ეს გასაღები. ესეც კი სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ვიმედოვნებ, რომ მოგწონთ ჩემს არხზე განთავსებული კონტენტი და ზოგადად ჩემი არხიც.. ვისაც სურვილი გექნებათ ამ კონკურსში მონაწილეობა რომ მიიღოთ, ყველას გირჩევთ გამოიწეროთ არხი მეგობრებო და ყურადღება ადევნოთ Magnito Mania Games-ზე არსებულ პოსტებს, ვინაიდან და რადგანაც ამ პოსტების სახით იდება სიახლეები და ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როდის და რა კონკურსი გამოცხადდა. ამასთანავე, რა თქმა უნდა, პრიზის შესახებაც. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობას.